მე ვარ ენელა გურძენიძე, 4 წლის. კარგი გოგო ვარ და ყველას ვუყვარვარ. ჩემი საყვარელი საქმეა სიმღერა, ცეკვა, ხატვა და თამაში. დავდივარ ბაღში და არ მინდა სკოლაში წასვლა, იმიტომ რომ ბაღი ძალიან მიყვარს. იქ არ ვიძინებ, უკვე დიდი გოგო ვარ. თამაშობ, ჩეკვავ, ვდივართ, მერე გაკვეთილებს ვხსნით. ჩემი საყვარელი თამაშია კუბიკები. გემს ვაწყობ და სიყვარულს. ასე გულს რო აწყობ ასე. ასე რო ჩამოწევ და ასე და ასე და აი ეს. სიყვარული არის გული. კიდევ მიყვარს წრეში ბურთი და დამალობანა და ფეხბურთი. ჩემ ძმასთან ერთად ზოგჯერ ვთამაშობ ფეხბურთს. მე ვარ ძალიან კარგი მეკარე. სახლში მაქვს ერთი ბურთი და ბებოს აქვს ორი. ბაღში მაჭმევენ საჭმელებს. ფაფა არ მიყვარს. მე მიყვარს კარაქიანი პური და არაჟნიანი და ლუკი და კიტრი და პამიდორი. ყველაზე მეტად მიყვარს დედიკოს გაკეთებული აჯამხსანდალი. ძილი მიყვარს, მაგრამ ბაღში არ მაძინებენ. მე მძინავს 5 საათი. სამწუხაროდ მესიზმრება ცუდი სიზმრები. მე მინდა ბაბუა დამესიზმროს. ბაღში მასწავლიან ლექსებს და სიმღერებს. მე მიყვარს ეს ლექსი. ტიკ-ტაკ, ტიკ-ტაკ, იძახის და კედელზე კიდიან. დედაღამე იცვრები, მიდიან და მიდიან. მოვა დედას ეხედავს, აბა ჩემო ოთარი. 9 საათი გამოხდა და შენი ძილის დრო ალი და ყველანი მტოვებენ, ჩემთვის არა ცალიათ. მელამ დედა მაძინებს სულ საათის ვლალი. მე ვიცი პიანინოზე დაკვრა. რომ დავიბადე უკვე ვიცოდი დაკვრა. ძალიან ადვილია რომ ასე უკრავ. კიდევ მინდა ვიცოდე სალამუზე დაკვრა. სიმღერები გამოვდის ძალიან კარგად. ჩემი ბაღი ბაღნარია, ბაღნარი, ასოს იცი ხარხარია, ხარხარი, ზეიცინის ხარხარია, თავჩიტები დაგვხარიან, თავჩიტები დაგვხარიან. მე ვარ ნიჭიერი გოგო, ყველაფერი ვიცი. ცეკვაც ბაღში ვისწავლი. მიყვარს ჩეკვა ჩემ დაბადების დღეზე. სულ მცუქნიან საჩუქრებს. ჩემ ცხოვრებაში გამიხარდა, რომ ლეგო მაჩუქეს. ლეგოების აწყობაში მეხმარება დედიკო და მამა. სახლში ვცხოვრობთ მე და ძმა და მეორე ძმა და ძაღლიც და ჩემი ოჯახებიც. ანუ დედიკო და მამიკო და ბებო. კიდევ მინდა მყავდეს, რომ სამი ძმა და ოთხი და. ჩემი ძმა არის 11 წლის და ქვია იოანე. კარგად მექცევა და ვთამაშობთ ფეხბურთს და ჭადრაკსაც ვთამაშობთ. ძალიან ჭკვიანია და მხიარული. იანე რო გაიზრდება, გამოვა ექიმი. იმიტომ რომ მიყვარს ექიმობა. მე რო გავიზრდები, განათლების მინისტრი გამოვა. უფროსი ძმა არის 20 წლის და ქვია დათუნა. მუშაობს ამერიკაში. ბებია არის კეთილი და მზრუნველი და მხიარული. მამიკო არის ზრუნველი, სიმპათიური, მხიარული და სულ მეთამაშება. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი, თბილი და საყვარელი. მე მყავს ყველაზე კარგი დედიკო და მამა. მიყვარს ხატვა და ჩემი თვის წადი. რაღაცეები მოვიფიქრე და ჩემი დავხატე. მე ვიცი გოგოს დახატვა, ყვავილების დახატვა და სიყვარულის და სახლის და დედას დახატვა. ყველაზე ძნელია კორპუსის დახატვა. ყველაზე ადვილია სახლის დახატვა. ახლა გასწავლი სახლის დახატვას. ჯერ ვხატავთ კედლებს, ეხლა სახურავს, ეხლა ფანჯრებს, ეხლა ბაღს ვხატავ. ცოტათი დავიღალე ხატვით. ჩემი საყვარელი ფერია ლურჯი. არ მიყვარს ყავისფერი. მე ვაგროვებ ჩემს ნახატებს. სახლში მაქვს ოთხი ცალი. იმიტომ ვაგროვებ, რომ მინდა რომ ვაჭუქო ოჯახის წევრებს. ჩემთან თოვლის ბაბუა არ მოდის და მინდა რომ მოვიდეს. საშან მაჩუქა თოვლის ბაბუამ პენალი და შაპრანჭაველი. წელს მინდა მაჩუქოს როლიკები და პლანშეტი. ჩემი აზრით არის თოვლის ბაბუა 16 წლის. მისი ნამდვილი სახელია ზაური. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გადავალსევდი დედას პრინცესად. მე რომ დავიბადე ფუტკუნა ვიყავი. მერე დავსუწვდი და მე პრინცესა გავხდი. ეს უპრანჭები და მიხდება. ხალკაში ვიხედები და ესე ვიპრანჭები. თმას ვივარცხნი და იცი მე ლამაზ კაბას. სახლში მაქვს 20 კაბა. ესაა ჩემი საყვარელი კაბა. მე მინდა დუბაიში წასვლა. შოკოლადი უნდა ვჭამო დუბაის. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. ელენა რო არ მექვას, რა მექმეოდა? ელენა დამარქვა დედიკომ და მომწონს ეს სახელი. ელენა რო არ მექვას, ვიქნებოდი ნათია. შემდეგ ბავშვს ვუტოვებ კითხვას. რომელი სუპერძალა უნდა რომ ქონდეს? მე მინდა მქონდეს სიძლიერების სუპერძალა. რაც მინდოდა, მინდოდა რომ მივარჯიშო და კუნთები მქონდეს და ასე გავაკეთო. ბევრი ფული რო მქონდეს, მარშმელოους ვიყიდებდი, ჩიფსს, კოკა-კოლას, კიტს, ჟელიბონებს. ყველაფერს ვიყიდიდი რა. ბედნიერება არის საჩუქარი და დედიკოს ჩახვდე. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.